ხელზე ჭრა დავიწყე მე 2006 წელს მოვედი. კი გამიჭირდა, ორი თვე მაინც დამჭირდა რომ ხელზე მესწავლა. და ვისწავლე ჩვენი ერგოთერაპევტისგან ხელზე ჭრა. მაგრამ მასწავლა ყველაფერი რასაც მე სწავლობდი. და შედეგით გამოდის ეგეთი ნამუშევარი ხეზე ჭრის, რაც მასწავლა ერგოთერაპია. თუ ვიცდი რას გაყიდვა? გაყიდვა არა, მაგრამ რამდენიმე ნამუშევარი, ერთი ნამუშევარი ჩემი ჰოლანდიელებმა წაიღეს, რა ქვია, საჩუქრად. ისიც არ ვიცი მაგას ხო და ჰოლანდიელებმა წაიღეს საჩუქრად ჩემი ნამუშევარი.